ხალხის მისევა და სხვა არის ჩვეულებრივი მეთოდი, ენკაბედესი, შემდგომში კაგებესი, ამჟამად სუსის. აი, ირაკლი კობახიძეზე რაც უნდა ვთქვა, არცერთი ალტინფოელი არ მოვა, იმიტომ რომ მას არ ემორჩილება. დიახ, მე საცოდავი კაცი ვარ, როცა უყურებს ხელშია საქართველო. არ ვარ ყოფილი მაგათი დონით. ლიტერატორმა კაცმა იმის მაგივრად სოფოკლეს თარგმნით, ბიძინა ივანიშვილი გავაკრიტიკე და კიდე გავაკრიტიკე. ახლა მე დაუსვა კითხვა, რა მენტალური პრობლემები აქვს ბერძენიშვილს და რა მონაწერი აქვს, რომელიც ფსიქიატრიული დანგაქვს ცნობები. არ უნდა ვკითხოთ ხალხო. ასე იოლად უნდა შევირჩინო მე გიჟობა და მენტალური პრობლემები. როგორ ხართ ბატონო? დიდი მადლობა, ვარ ტანკივი, ტრადიციულად კარგად. თითქმის ერთი წელია, რაც ვუყურებთ თქვენს მიმართ რაღაც კოორდინირებულ სიძულვილის კამპანიას, რომელმაც ამ თვეების განმავლობაში სხვადასხვა გამოსახვა პოვა, ხო? როგორ ფიქრობთ, რა მიზანს ემსახურება მთელი ეს კამპანია? ძალიან იოლად და გასაგებად ამიხსნეს მე ამ დღეებში, გამოქვეყნდა სამი პუბლიკაცია, ერთი იყო ქართულის ერთ-ერთი ხელმძღვანელის ჩხეტიანის, მეორე იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბატონ შალვა გამომეხმაურა და პარტიის თავმჯდომარე ერეკლე კობახიძეს გამომეხმაურა. ყველგან წერია ერთი და იგივე: ბიზნეს თავი დაანებე და არაფერიც არ იქნება. მე მეგონა რომ ძირითადად ვაჟაფშაველას თემატიკა იყო ახლა მნიშვნელოვანი. გაირკვა რომ არაფეშვაში არა ვაჟი. და კიდე უნდა ვთქვა რომ ერეკლე კობახიძე რაღაცას ავრცელებს ისეც რომ მინიშნებებით რომ მაგას პრობლემები აქვს. სად ნახავ პრობლემები და სად ჰარვარდის უნივერსიტეტში და სტენფორდის უნივერსიტეტში მაგას გონია, იმიტომ წამაკითხეს ლექცია, რომ პრობლემური ვარ მე. პრობლემები ვისა აქვს, ჩვენ კარგად ხედავთ. დიახ, მე საცოდავი კაცი ვარ, როცა უყურებ ვის ხელშია საქართველო. ბიძინა ივანიშვილისნაირი ძალიან დაბალი დონის პოლიტიკოსის ხელში, ორღობის პოლიტიკოსის ხელში რომ აღმოჩნდა საქართველო, ის დიდი ბიზნესმენია, პოლის მშოვნელი კაცი არის, არავინ არ ედავება რომ ეს საქმე იცის. უბრალოდ მე ყოველთვის ვამბობდი რომ ზნეობასთან არ არის ეს მაინდამაინც დიდ ჰარმონიაში. როდესაც დაიწყო თქვენ წინააღმდეგ კამპანია, მაშინ ამბობდნენ რომ იმიტომ ვერჩით რომ ერეკლე მეფეზე ცუდი თქვაო და მაშინ თქვენ ამბობდით რომ მაგიტო კი არ მერჩიან, იმიტომ მერჩიან რომ ბიძინა ივანიშვილზე ვთქვი ცუდია და ეხლა პირიქით გამოდის, ხო? აი ამ სამი კაცის გამოსვლაში ახსენებიც არის ყარს ვაჟაფშაველა, არც ხევსურები, არც კანიბალიზმის პრობლემა. სხვა ჩვენს მინდა ვთქვა, თუ კაცობრიობა კანიბალი იყო დღესღაც, ეს გაცილებით უფრო ადრე იყო, ვიდრე ხევსურები კერა, ვიდრე ქართველური ენა წარმოიშვებოდა. ცოტა უფრო ადრინდელი ამბავი, ეს 2 მილიონი წლის წინადელი ამბავია და ხევსურობა 10,000 წლის ამბავი არის და ცოტა თუ ტმინს გაანძლებს ზოგიერთი მენტალურად შეუბღალავი გონების ალტინფოელი, შეიძლება რაღაცაში გაერთიანდეს. საერთოდ ძირითადად ამ ხალხის ამოქმედება უციგნურობის ნიშანია. თქვენ არ ხართ პირველი ადამიანი, ვის წინააღმდეგაც ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ აი ხალხი დახვდეს საჯარო სივრცეში, შეურაცხყოფა მიაყენონ და მე ეს ყველაფერი ნახოს საზოგადოებამ, ხო? ეს იღებს სათავეს ძალიან ძველი ამბები და მაგალითად პასტერნაკს მიანიჭეს ნობელის პრემია, დაახვედრეს ახალგაზრდები, უყვირეს ბევრი მოღალატე, უძახეს აგენტი, უცხოეთის ამბა და სწრაფი სიმსივნე დაემართა და მოკვდა. ხალხის მისევა და სხვა არის ჩვეულებრივი მეთოდი, ენკაბედესი, შემდგომში კაგებესი, ამჟამად სუსის. ასე რომ არ გვინდა ახლა ამის ახსნა განმარტება, გასაგებია ვინც არ მოწონთ, უნდა გააგებინონ რომ შეწყვიტოს, იმიტომ რომ ღელავს ის კაცი. ბიძინა ივანიშვილი როგორც მე ხვდები, ღელავს, როდესაც მის ფულს და ზნეობას ერთად ახსენებენ ამ სიტყვებს. და რა ვქნა, თუ მილიარდების ზნეობრივი პოლიტიკით არიშოვება, უცხოეთში იშოვო და უცხოეთი თუ გაძარცვა, ამით რა ბედნიერი უნდა ვიყო ჩვენ და უნდა ვთქვათ, რომ აი მა კაი კაცი ყოფილა, რუსები გაუძარცვავს და პატრიოტი ყოფილა, რაცა პატრიოტული საქმე გაუკეთებს. ყველა მის მე მელაპარაკება. გულზე ხელი დაიდოთ და თქვას: ბიძინას ფულის გარეშე საერთოდ შემეხებოდა და მახსენებდა ჩხეტიანი. მე რაში დავკარგვი ვარ ჩხეტიანი? ვინ არის ჩხეტიანი, ვინ ვარ მე? რა გვაქვს საერთო? რომელი ბანკირი მე ვარ და რომელი ლიტერატორი ეგ არის? სად გადავიკვეთებოდით? არსად. მაგრამ მე ლიტერატორმა კაცმა იმის მაგივრად სოფოკლეს თარგმნით, ბიძინა ივანიშვილი გავაკრიტიკე და კიდე გავაკრიტიკე. ახლა ამ რას აღწევენ?
მიზანი როგორ ამიღწევნი, როგორ მაინტერესებს? და აი ეგ მიზანია ზუსტად საინტერესო, რა არ ვიცი, ბუნდოვანია რა საპირებენ, უნდათ რომ სხვებს აჩვენონ, რომ აი ვინც ილაპარაკებს, ეს დაგემართებათ, არ დაგვეზარება და ბევრითვის განმავლობაში შეგაწუხებთ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მე ამის დიდი გამოცდილება მაქვს. მე ერთხელ ერთმა გაზეთმა ერთი წლის განმავლობაში 52 ნომერი რომ გამოვიდა, 52 მასალა მომიძღვნა. რომელი გაზეთია? ეს იყო ლიტერატურული საქართველო და თამას სიძულვილზე ლანძღა ისე, რომ ხან პიდარასტი მიძახა, ხან მაგისტროს, არ ვიცი, ისე იგი, ხო, ხესიო, ვერ გავარკვიეთ, ისეთი მსუქანია, შარვალი ვერა უწიეთ და მე ვეხვეწებოდი, მოდი და მე გაჩვენებ მეთქი, მაგრამ ახლა ბევრი რამ იყო ისეთი, შეურაცხყოფელიც და ისე, მაგრამ ის კაცი იმას იუმორის გნობა ჰქონდა გადასა და ზოგიერთ მასალაზე, რომელიც ჩემზე იყო, მე თვითონ მეცინებოდა. ეს მაინც იყო და აქ ძალიან სუსტი შემოტევები გვაქვს ახლა მონოხანეში, ვერ არ ვარ კმაყოფილი მაგათი დონით. ყველა ხელისუფლება რაღაცას მერჩოდა და ისეთ ერთმა ჟურნალისტმა დამიწერა, რომ ვითია ცნობილიო მანიაკი ავტორი არისტოფანე თარგმნელო. ხო, არისტოფანე თარგმნე, ესქილე თარგმნე, სოფოკლე თარგმნე, ჰომეროსი თარგმნე, ვერგილიუს თარგმნე და ეს მეუბნებმა მენტალური პრობლემა ჰქონდა. არა მაქვს მენტალური პრობლემა. იცით რა, მე არ მეწყინება არაფერი. ჩემთვის ადვილი არის ცხოვრება ამ ქვეყანაში, მაგრამ მე მქონდა სულ ორი ოცნება. პატარა ბავშვი ვიყავ, მქონდა ორი ოცნება: საქართველოს დამოუკიდებლობა და ერთი პირადი. პირადი კარგად წავიდა, საქართველოს დამოუკიდებლობას მოვესწარი. ეხლა მაქვს ერთი ოცნება, რომ უფრო მეტი ხანი ვიცხოვრო დამოუკიდებელ საქართველოში, ვიდრე უკვე ვიცხოვრე საბჭოთა კავშირში. ცოტა მაგლია და გავასწორებ მაგას. თქვენ აი როცა ერეკლეს გამოდაიწყო ეს კამპანია, მაშინ თქვით, რომ ავათარი საზოგადოება, რომელსაც ეს მეთოდები ჭრის, ხო? ნუ მე ვნახეთ, რომ თქვენ სტუდენტების დიდი მხარდაჭერა გაქვთ და ამ დრომდე გრძელდება. ყველა თავდასხმას მოყვება ხოლმე თქვენი გამოქმაგების წერილებით, რომელიც ასევე მრავალრიცხოვანია. თუმცა არ ვიცი, არავის აღარ გაუზომავს ხო საზოგადოებაში ეს როგორ მოქმედებს. რას ფიქრობთ საზოგადოებაზე? მე ასე ფიქრობ, რომ ყველაზე უფრო შემაშფოთებელია, რომ არც საქართველოს პარლამენტში, არც შესაბამის პარტიაში ერთი კაცი არ გამოჩნდა, ვინც ითქვის, რომ ალტინფო მეტის მეტია და ასეთ საქციელი არ ვარგა. ანუ აკი არ თქვეს, რომ ეს რა ხალხია, კაცო, ეს ვინ არიან, ჩვენ არ მოგწონს ეს. არა, ის მოწონთ, იმიტომ რომ საცოდავ შალბას. ამ შემთხვევაში პარლამენტის თავმჯდომარე შალბას. უფლება არ აქვს ალტინფო გააკრიტიკოს. ეშინია. ანუ კარგი დიპლომი აქვს, ვიცი რომ უსწავლია. ეგ არ არის უსწავლელი კაცი არა. ვიცი და ეგ მეცოდება ყველაზე მეტად, იმიტომ რომ აშკარა არის, რომ რაღაცის ბოლომდე არ არის, თლათ ბოლომდე აი იქ არ არის, სადაც უნდა იყოს. მაგრამ ცდილობს რა უზნეობის გზაზე, რომ წინ გაიჭრას, მაინც ცდილობს ახლა. ახლა თალაკვაძეზე და ასეთ არასერიოზულ ხალხზე მე გამიჭირდება ლაპარაკი. იცით რა, ბევრ ვინმე სამხელს მეორე და მესამე სიყვარული, მაგალითად პოეზიის სიყვარული ამხელს თალაკვაძეს, როგორც ქაჩს. ირაკლი კობახიძეს ამხელს მისი დაწერილი რომანი არ უნდა დაეწერა. ირაკლი ღარიბაშვილზე ლაპარაკი მეზარება, იმიტომ რომ მისი მთავარი დამსახურება ბიძინა ივანიშვილმა აგვიხსნა არის ის, რომ მან შეუმფრენი იაფად აყიდინა ბიძინას. ამის მეტი დამსახურება მე არ გამიგია. კიდე რა აქვს კარგი გაკეთებულია, ვერ გავიგეთ. მე თვითონ ბიძინამ ძალიან ცუდად მოიხსენია და დასინა. ანუ ღირსება ამ კაცს არ აქვს. ანუ მასე ყველაფერი შეიძლება იყოს, ეს არ აღელდება თუ ბიძინა იყოს. მე რომ თქვა შეიძლება აღელდეს. მაგრამ ირაკლი ღარიბაშვილსაც კი არ აქვს უფლება ალტინფო მომიგზავნოს. მაგის უფლება აქვს მარტო ბიძინა ივანიშვილს. აი ირაკლი ყობახიძეზე რაც უნდა თქვა, არც ერთი ალტინფოელი არ მოვა, იმიტომ რომ მას არ ემორჩილება. ის სუსი ემორჩილება ბიძინას, ამიტომ ყველა ამის უკან გას ბიძინა. თქვენ საძლევთ საბაბს, ან იმდენი ჩანაწერია, რომ შეიძლება უსასრულოდ ამოიღონ იქიდან ფრაგმენტები. ნებისმიერი ქართული ლექციიდან შეგიძლია დაამონტაჟოთ პროვოკაციული მასალა, რამდენიც გაგიხარდება. მე როდესაც ვლაპარაკობ, მე არ ვანგარიშობ იმას, რომ მტერი ჩამისაფდება. იქ რაღაცა ისეთი სპონას რა უნდა 2 საათიან ლაპარაკში მარტო იმაზე რომ ვილაპარაკო, ბიძინა კარგია, იქ წამოქცდება რაღაცა ისეთი, რომელიც არ მოეწონება. და ახლა სამმა კაცმა იზრუნა, რომ გამაგებინონ ეს. იმიტომ რომ მე ისეთი მართლა მენტალური პრობლემების გონი ვარ,
რომ ვერ ხვდები. რომ მგონია რომ ვაჟაფშაველას გამოვა კამათი და თურმე ბიძინას გამოყო. ახლა გავიგე. ამიტომ ვაჟაფშაველაზე მაგრამ არ წყვეტთ როგორც ჩანს ბიძინა ივანიშვილი. და როგორ გაშვიტო ბიძინა ივანიშვილი არის საქართველოს მუწუკი, კაცო. ბიძინა ივანიშვილის გარეშე ჩვენ ამოვისუნთ კაცო და უკეთესი ქვეყანა გავხდებით. გვეუბნებიან რომ ოლიგარქი მოაშორეთ. ამას გვეუბნება მთელი მსოფლიო. ბევრი რამ შეიძლება კიდე ითქვას ახლა, რა ვიცი, კიდე ამის მოიფიქრები. ერთადერთი რაც იმედიანად ვარ, არის რომ მე არავარ შავარამიშვილი, რომ რომელიმე ქალმა თქვას, რომ სექსუალურ ჰარასმენტში ვდებ ბრალს, რომ არც იმ ასაკში ვარ და არც არასოდეს არ ყოფილა მაგ ტიპის ფიგურა. მე არ მაქვს საქმე ბიუჯეტთან და ფულს ვერ მოიპარავდი და არ მოიპარავს. ადრე იყო ფილოთეკაში, იყო წიგნები მოიპარა და გაყიდაო, მაგრამ არ დადასტურდა. ამიტომ რეალურად ჩემი დაჭერა, როგორც მაგალითად დაიჭირეს ნიკა გვარამია, ძნელი გასაკეთებელია. თუმცა უხერხელი არაფერი არ არის ხო. გუშინვე შეეძლოთ, იმიტომ რომ პროვოკაციაზე შეიძლება მეც ამოვეგო, მე ქართველი ადამიანი ვარ. მე თვითონ მიწერია ჩემს მოგონებათა წიგნში, რომ ერთ კაცს ან ცუდად მოექცენ, მან თქვა, მე პასუხს არ გავცემ, იმიტომ ეს პროვოკაცია იყო, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ზოგიერთ პროვოკაციას უნდა წამოეგო კიდევაც, აბა ისეთი არ არის, ღირსება არის მნიშვნელოვანი მომენტი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ციხე, ჩაჯდომა და ბიძინა და ასე შემდეგ. ხო და ბიძინა ივანიშვილს უნდა, რომ თან საქართველოს უგვირგვინო მეფე იყოს უსინდისოდ, უკანონოდ და თან აქოს და ადიდოს ყველა, მათ შორის ოპოზიციამ და ასე როგორ იქნება ახლა? მე რატომ უნდა შევაქო მაგალითად? რა აქვს შესაძები? საქართველოს უკან დაიხია და 100 ნაბიჯით. აი ყველაზე ახლოს ვიყავით ევროპასთან, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან. მე გეტყვით, რომ პოლონეთზე და საკითხებში რუმინეთზე და ბულგარეთზე ბევრად უფრო ახლოს ვიყავით ევროპასთან ბევრ საკითხში. ხო და ჩვენმა ხელისუფლებამ მაინდამაინც ორბანი იპოვა. ჩვენი ხელისუფლება ალაპარაკდა რომ LGBT-ს პროპაგანდა, ანუ რუსული, აბსოლუტურად რუსული ტექსტები. ეს გზა აგენტად მოხსენიება თქვენზე თავდასხმა, უფრო აგენტს გულისხმობინეიდან რაღაც ცოტა ხნის წინ იყო, ხო, ეს აგენტების კანონის მიღების მცდელობა და მიუხედავად იმისა, რომ კანონი არ მიგვიღია, ხო, მაინც აცდილობს ხელისუფლება, რომ ეს იარლიყი ცალკეული შემთხვევებისთვის გამოყენებადი იყოს. როგორ ფიქრობთ, პირადად თქვენ გასაგები ამბობთ, რომ ტანკივით ვარო, მაგრამ საზოგადოება სად მიიყვანს, რა საფრთხეა ქვეყნისთვის? მე მაგალითად არავის არ ურჩევ მთაწმინდაზე თავს დამესხას, მე იმიტომ რომ მთაწმინდაზე ცხოვრობს ხალხი, რომელმაც შეიძლება ეს ვერ გაიგოს სწორად და ჩათვალოს, რომ მთაწმინდელებს ერჩია. ამიტომ არ ღირს ეგეთი ექსპერიმენტი, უცხო ხალხი. თუ მაინდამაინც იქვე უნდა იპოვონ. ბიძინას თავისი თავი გონია მსოფლიო მნიშვნელობის ფიგურა. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ თავის თავთან საუბარში ხო იცის, რამდენი წიგნი აქვს წაკითხული, რამდენი ინფორმაცია, რა იცის, რა არ იცის და სხვა. ამის მიუხედავად ძალიან მაღალი აზრისა საკუთარ თავზე. მეო ხალხის ცნობა ვიციო კარგად. ხალხის ცნობა თუ იცის კარგად, პირველად ჩემ პარტიას როგორ უნდა დაუძახო. თუ ხალხის ცნობა იცის ლევან ბერძენიშვილს, დავით ბერძენიშვილს, დათო ზურაბიშვილს, როგორ უნდა დაუძახო? თუმცა თქვენ მიხვედით მაშინ, როცა რატომაც არ მივიდოდით, ჩვენ გქონდა ამოცანა და ეს ამოცანა პოლიტიკაში ასე ხდება ხოლმე, რომ არის ამოცანებია. ეს ამოცანა შეიძლება სტალინიც მიიყვანეს, მაგალითად თავისთან დაისვეს გვერდით ჩერჩილმა და რუზველტმა. რა არიცოდნენ ვინ იყო, მაგრამ საქმისთვის, ხო, ჰიტლერზე ბევრად უფრო სასარგებლო იყო მათთვის ამ ომში. ასე რომ ჩვენც ბიძინა ივანიშვილთან მივედით, იმიტომ რომ ოპოზიციაში ვიყავით და ვეწინააღმდეგებოდით იმ ხელისუფლებას, რომელიც აპირებდა, რომ ვანო მერაბიშვილით ემართა ქვეყანა და ვანო, ოღონდ ვანოზე ცუდი სიტყვა არ გეთქვა და გადაყვა. დღეს ხელ სააკაშვილმა აღიარა ეს შეცდომა. და სწორია, დიახ, უნდა ჩვენს ყველანი მეც ვაღიარებ ბევრ ამას, მაგრამ არასოდეს არ ვიტყვი, რომ პოლიტიკაში იმასთან, როგორ არის ჩემ პარტიაც, ხან ეროვნულ დემოკრატიული პარტიის გვერდით იდგა, ხან ბიძინა ივანიშვილის გვერდით იდგა და საერთოდ ნაციონალური მოძრაობა, როგორც მოძრაობა შექმნეს ადამიანებმა, მიხეილ სააკაშვილმა, რეზო შავიშვილმა და ლევან ბერძენიშვილმა. როცა მითხრა რომ პარტიაში შემოდი, არა, მე ვთხარი, მე სხვა პარტიაში ვარ. ნაციონალურ პარტიად რო გაფორმდა, იქ მე არ შევსულა. მაგრამ ვითანამშრომლეთ, ერთად მოვედით.
ერთად ვიყავით ვარდების რევოლუციაში და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ფიგურები ვიყავით, სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდა ბატონი სააკაშვილი, ვიდრე ჟვანია და ბურჯანაძე. თქვენ თქვით, რომ სარგებლისთვის შეიძლება ყველასთან ყოფნაო, ხო? აი რა პოლიტიკური სარგებლის, ხო, დრო გავიდა, ხო, ამის მერე, აი ქართულ ოცნებასთან გვერდით ყოფნით, რამე სარგებელი ნახეთ? დიახ, ჩვენ რა ვნახეთ, გეტყვით ახლა. მე ვიყავი გითხარით კომიტეტის თავმჯდომარე და საქართველოს ოცნება ერთ-ერთი იყო არა მარტო ასოცირების ხელშეკრულებას ხელის მოწერა, არამედ ვიზა ლიბერალიზაცია, რასაც მივახციეთ. ჩემი როლი მაგ საქმეში შეიძლება არის 0.1%, მაგრამ არის. ახლა მაგალითად პარლამენტიდან თედო ჯაფარიძის როლი მეტია, ვიდრე ჩემი როლი. ეს ის საგარეო კომიტეტის ხელმძღვანელი ევროპასთან ინტეგრაციის. რა თქმა უნდა, გიგიაძის როლი 90% შეიძლება იყოს და ამჟამად, მაგრამ ესა საერთო გაკეთებული საქმე. ეს საქმე რო გაკეთდა, კარგი იყო. ახლა იმის გამო რომ ბიძინა კლიანობაში არ გამოდო, მოდი ნუ გადავაყოლებთ ახლა ამ ნაწილს. არ თქვათ, რომ ცუდი იყო ბავშვი. ლიბერალიზაცია კარგია, ნამდვილად. ხო, რაღაცა კი. 2014 წლამდე ბიძინა ივანიშვილი კოალიციას უძლებდა. ჩვენ არ ვიყავით ქართულ ოცნებაში არასოდეს. და მე მასეთ პარტიაში ვერ ვიქნებოდ. ეგ გამორიცხა. მე საერთოდ არცეთ პარტიაში ვიყავი, ერთში ვიყავი და ახლა იქაც არაო. რაც შეეხება იმას, რომ კოალიციაში ვიყავით, კოალიციაში აღნამყოფი პოლიტიკური პარტია მაჩვენეთ ერთი, რომელი არის. ხო, ამერიკის შეერთებულ შტატებში ან რესპუბლიკელი ხარ, ან დემოკრატი და კოალიცია არა, მაგრამ უკვე გერმანიაში, ჰოლანდიაში და სადმე ლიბერალი ხელისუფლება სხვანაირად როგორ მოხდება თუ არაა კოალიციაში. თვითონ ხო 10%-ზე მეტი არასოდეს არ აქვს და ჩვენ 4%-ზე მეტი არასოდეს არ აგვიგია რესპუბლიკელებს. ამიტომ რა თქმა უნდა ვიყავით კოალიციაში და მე გონია პირიქით, კარგი, ესე იგი ჩვენ ვიღაცა ვჭირდება, მარტო ჩვენ ხო ვჭირდებოდა? ჩვენ დაუძახეთ ბიძინას? არა, თუ ვინმეს უნდა ჩახედოს ბიძინა ივანიშვილმა დაუძახა ჩვენს პარტიას. მერე დაუძახა ერეკლე ალასანიას. მერე თავისით შექმნა. მერე ნელ-ნელა იმ თავისით გაზარდა და ჩვენ გამოგვყარა. ჯერ იმაზე ერეკლეზე შექმნა კომპრომატი და ამხილა. აი მე ერეკლესავით ლამაზი და ახალგაზრდა ყოფილიყავი, კი ვიცი, რასაც დამაბრალებდნენ. რაც იმას დააბრალა ბიძინა, ჭორიკნობა რა დაიწყო ამხელა კაცმა. ძალიან სამართლიანი. აი ამ საწყის ეტაპზე ცხადი იყო იმის წარმოდგენა, შესაძლებელი იყო სადამდე მივიდოდა ეს პარტია? ბიძინა ივანიშვილი სადმე მივიდოდა? რა ხასიათი და ფული ალბათ თავიდანვე იმდენი და ისეთი ქონდა, როგორიც ახლა აქვს, ხო? ჩვენ მაგალითად ფიქრობდით, რომ ამ ბრძოლაში მრავალპარტიულობის დამკვიდრება და კოალიციურობაში გამოსადეგი კაცი ჩანდა. მაგრამ და იქიდანვე რო გითხათ, რომ მაშინვე შევატყვეთ, რომ რუსეთში წაიყვანდა საქართველოს და გვერდით დაუდექით, იმიტომ მაგისტრული ქონდა, ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ ნამდვილად მასე არ გვეგონა და ნამდვილად მასე არ ლაპარაკობდა. თუმცა იყვნენ ადამიანები, ვინც ამბობდნენ თავიდანვე ამბობდნენ, რომ რუსეთი ეს მოსალოდნელი იყო. დიახ, შეიძლება, მაგრამ მართალი გითხარ, 2014 წლამდე ჩვენთან შიგნით ეგეთი არაფერი არ ხდებოდა. კოალიციური იყო მართვა, ჩვენ ყავდა სამი მინისტრი რესპუბლიკელებს მაგალითად და თავისუფალ დემოკრატებს ყავდათ მინისტრები და თითქოს კოალიცია მოქმედებდა. 2014-დან საქმე ნელ-ნელა დაიძრა ცუდად და პირველად მე გამიჩნდა ძალიან სერიოზული ეჭვი, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა მურუსიძე დაიახლოვა. ე მაშინ მივხვდი, რომ ეს კაცი კარგს არაფერს არ და მაშინვე ვთქვი და შიკ პარტიაში გამიჩნდა პრობლემა. ბატონო ლევან, შეიძლება ითქვას, რომ აი სიძულვილი ადამიანებისთვის იარლიყის მიკერება, ვიღაცების მტრის ხატად წარმოჩენა და ასე შემდეგ, ერთ-ერთი მიზანი სწორედ ის არის, რომ ხალხმა ამაზე ილაპარაკოს და არა იმაზე, რა პრობლემები გვაქვს რეალურად. რა თქმა უნდა, ყოველთვის უკეთესია ილაპარაკონ იმაზე, რომ აგერ ბერძენიშვილს რაღაცა თავი აუგდია და სიძულელები უკვამს, ვიდრე იმაზე, რომ ფული არ ყოფნის, მასივარში არაფერი არ არის და ქვეყანა აყვავდაო. ორნიშნა და ეკონომიკური დაგვაქვს და რაღაცა და რაც უფრო დრო გადის, მით უფრო ჩემ სტუდენტებს საშუალება არა აქვს თბილისში იცხოვრონ, რაიონიდან მიწერენ გამოცდებს.
უამრავი ადამიანია, ვისაც თბილისში ცხოვრება არ შეუძლია, იმიტომ რომ ისეთი ფასებია, რომელიც შეუძლია სახელმწიფოს ერთი წამით არ უფიქრია, რომ ან ხელი შეუწყოს, ან რაღაცა კანა შეღავათი შექმნა სტუდენტებისთვის, ან შეამცირო სტუდენტების რიცხვი ბოლოს დაბო, თუ მასე არის და შეუძლებელია და რაღაცა, მაშინ ის მაინც ვქნათ, რომ ხარისხი მაინც გავზარდოთ. ძალიან ბევრი მოვლენა არის ისეთი, რომელიც აჩვენებს, რომ საქართველო არის ძალიან ჩამორჩენილი ქვეყანა. ეკონომიკური თვალსაზრისით საქართველო, რა თქმა უნდა, კატასტროფულ მდგომარეობაში. როგორ ფიქრობთ, სადამდე მივა? არ მოწყინდებათ ერთ დღეს ახალ მსხვერპლს იპოვიან? არა, მსხვერპლს ალაგ-ალაგ პოვლობენ კიდევ პარალელურად. მე ხო დავჩინეთ რა, მაგრამ ახლა ხო დათო ზურაბიშვილი დაამატეს მაგალითად. ეპიზოდურად. ეპიზოდურად, კი. მაგრამ თუ გააგრძელებს კიდე იქნება. კიდე მოიძებნება ხალხი, რომ გაირკვეროს სტუდენტები ცუდად იქცევიან, მინისტრი გამოცვალეს. ხო და ახლა მე მაინტერესებს ამილახვარი, როგორც მინისტრი, რას იზამს ისეც, რომ ბიძინა შეაყვაროს ჩვენს სტუდენტებს. და ჩვენ სტუდენტებს, ისე იგი, რუსულ თვითონავში ჩასვას და მოსკოვში გააფრინოს. შეიძლება ერთი კაცი ატყუო დიდხანს, ორი კაცი ატყუო და ყველა ატყუო და დიდხანს ატყუო და ყველა მოტყუდეს, ასე არ იქნება.